გავარჯიოთ მეგობრებო, მე ვარ ძალ წერეთელი და თქვენ მოყურებთ ძალიან. რაც ზამთრის სეზონი დაიწყო, საქართველოს თითქმის ყველა კურორტი მოიარეთ აბსოლუტურად დაწყებული გუდაურიდან დამთავრებული ბახმაროთი, მაგრამ ერთ ადგილას არ ვიტავით დღევანდელ დღემდე. ეს არის ბაკურია. ძლივს ჩამოვედით, ჩამოვაქციეთ. ვიცით, რომ წინა დღეებში თოვდა, რა თქმა უნდა, ისე არსად აღარ დავწივართ მომწყვეთ ამით და მაგის მიხედვით წყვიტავთ მერე სად და როგორ წამოვიდეთ. ხოდა მოგალეთ, ეხლა ვარც ბაკურიაში, რაღაც პატარა შესწორებებს ვაკეთებთ ჩვენს ეკიპირებაში. ბექაც დილობს გააფუჭოს გიორგის თხილამური. ფიქრობთ, რომ წავიდეთ სკიტურზე ბაკურიაში, მოუძებნოთ საინტერესო ადგილები, რომელიც წესით უნდა იყოს, რასაც უყურებთ ბაკურიანის ირუგლივ და პლუს მაგას ვის რეალოდ არსებულ ტრასებზე, დიდველზე, მიტარბი, კოხტა და იმედია მოვასწრებთ ამ ყველაფერს. შეუბარდით და ეხა წავედით საწყის ლოკაციაზე, საიდანაც დავიწყებ ზევით სიარულს. არ ვარ აქ ნამყოფი პირველად ვარ. იმედია კარგ თოლსაც ვაქვს, შემოდგომა გაქვთ. გიორგი, ბატონი გიორგი, კივილა, მეორე კივილა, ნინო. პატარა შემოდგომა გაქვს მანქანაში. ნახე როგორი თაიროს. ჩატე არ არის ისე. ჩვენში რა დაჩო? არა, ორ რა დააკდო, პრეპლენია დააკდო. ბატონი ჩანგალა. სხვათა შორის ალმან წამიყვანა პირველად სკიტურზე ჭაუხში, წვიმაში. ხო გაიყო მე? ივლისში. მე მის მერე შემოყვარა ესა. ეგ ბლოკშიც მოხდება? ბლოკში შენც მოხდება. შეუდექით ჩვენს გზას, ძალიან ლამაზი ტყე აღმოაჩინეთ. ჩემ და გასაკვირად, იმიტომ რომ არ ველოდი. ესეც არაფერს. თოვლის კონდიცია მინდა გითხრათ, რომ მაინც და მაინც უსაფრთხო არ არის, იმიტომ რომ უკან პატარა მინდორი იყო და იმ მინდორზეც კი გვივარდებოდა ეს ზედა ფენა. ასე რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და საკმაოდ მოვერიდოთ საზვავე ფერდებს. ჩვენი მიზანი არის იმერლების ქედი, ეგრეთ წოდებული, რომელიც დიდველიდან ხელმარჯვნივ არის განლაგებული. თუ დიდველზე ადიხართ საბაგიროთი, ხელმარჯვნო გაიხედოთ. აი მაგ ქედზე ავდივართ ეხლა, ოღონდ მეორე მხრიდან და რო ავალთ გადავხედავს, თუ მოგვეწონება დიდველის მხარე, დიდველის მხარეს დავაშვებით, თუ არა და ჩამოვთ. ამოვიდით ჩვენ სამიზნებთაზე. ჯვარი ძალიან ლამაზი ხედი იხლება აქედან მთელი კავკასიონი ჩანს. არ ვიცი კამერაში ამდენად გამოჩნდება, მაგრამ ვხედავ თეცნუს, ვხედავ უშბას, მთელი ჩრდილოეთ კავკასიონის ხედი არის ხელის გულივით, ისევე როგორც ჩვენი ბაკურიანი, ჩვენი კოხტომისა და კოხტა და დიდველი. აი ცოტა ხანი დავისვენებთ, აწას შევჭამთ, დავუშვებით დაბლამერე და ვისრიალებთ უშუალოდ ალბათ ტრასებზე ან პროფესიას. სწორედ კარი არ არის, რა ძალიან გასაკვირია ამ ადგილისთვის. მაგრამ ვხედავთ აშკარად იყო, იმიტომ რომ ორი საერთოდ არ დატოვა, ერთი წვეთიც არ არის. გავემზადეთ, უკვე აქ ცოტათი გადაქარულია. შევხედავთ ხა. რა და როგორ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ? ნამეტანი ჩაყინული ჩვენს. ვაშენ რაღაცას გადავუარე.
ინდიაში კარგ თოვში წავალთ, აი, უკვე кай თოვლი გაიჩითა. მიდი, მიდი ჯიგარო, მიდი. აი, გდგას. გოცა და იქ დავალ. დერანბდანდან. ეუშ. კარგად კიუეფლობი. აუ, ახალი კურთხა. აბა. თუ ახლალი ზვანები. ამჯერა. აბა. აქ ჩანგალა ვერ გაეტევა. აბა. ტაქს. ტაქს. ხალე. ნოპა. ნაც. ეს როდესაც ყალში უდგახართ. შეეცადეთ რომ დისტანცია დაიჭიროთ, იმიტომ რომ ის ყალში რომ მიდიხართ, გაცილებათ სტრაფად მიდიხართ, ვიდრე თვითონ ის ვინც ყალავს. შესაბამისად შეიძლება დაეწიოთ და დაეჯახოთ ცუდად. ისე რომ შეეცადეთ მონაკვეთებში გაუკვალავში გადაძვრეთ. ხოლმე როდესაც ძალიან ახლოს იქნებით. აა შენი ეს ის რეალია სწორებს ზე ისე ასნამეტანი ხშირი წე გამოდგა. ვერ გამოთვალეთ. ნუ შემოვიტანეთ. ვა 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 ვა. აა შენი. აა რამ წარე დირტყმევინება. აიმე. მოკლედ, რო გითხრათ, რომ ფრირაიდის საუკეთესო ექსპერიენსი იყო, თქო, ძალიან მოგატყუებთ ალბათ, იმიტომ რომ აუ თქვენთანაც ნახეთ, როგორ ტყეშიც ვისრეალეთ, არა, გადავრჩით. მაგრამ ეხლა ვაპირებთ აი მე და კივილები ალბათ ავიღებთ და წავალთ პატრიდან გადავალთ მიტარბიზე და იმედია იქ მაინც კარგი ამბები და არის რეალობა. ო, ტოტებში ხარ არის რეალობა, თორე აი ტიპზე გეკნებათ ესეთი ჰარი პოტერივით ისე. გაგი. მაგრამ კაი იყო მაინც. ჩამოქსოს მე და კივილა და ეხლა უნდა ავიდეთ ფეხით ტატრისკენ. სხვათა შორის ძალიან კარგი ადგილი არის თუ აქ გაჩერდებით სადმე აი ამ კორპუსებში, იმიტომ რომ აქედან ტატრიდან შეგიძლიათ ბიგელით დაუკავშირდეთ როგორც მიტარბის, ასევე კოხტასაც. და სხვათა შორის დიდველამდეც დაახლოებით 15 წუთია ფეხით რა. ასე რომ ყოველთვის როდესაც მოვდივარ ბაკურიანში, ვცდილობ რომ აი ამ არეალში გავჩერდე, რათა მანქანით მქონდეს ნაკლები სამოძრაო, იმიტომ რომ ალბათ გესოდინებათ, ვინც დადიხართ ხშირად ბაკურიანში. საცობების მხრივ რა სიტუაცია არის აქ? გამარჯობათ. ზევით ახო მუშაობს მეორე. აქეთ მარშრუტი. ან ბოლომდე რომელიც აგვიყვანს. სეზონურია. აჰა. ორი ცალი მომეცით რა. ეხა მე და კივილას გვიწევს საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე რთული ბიგელის საშუალებით ასვლა იქ სადაც ჩვენ გვინდა, ანუ მიტარბიზე გადასვლა. შარშან წინ ვიყავი ამ ბიგელზე და რა ვიცი, ანუ ეგეთი ძალის ხმევა ალბათ კიტურზე არ ჭირდება რომ მოხვდე ზევით, მაგრამ მართლა ზარტული არის რელიეფის გამო და კარგი, შეიძლება თქვენ თავს ნახოთ ხელ ცოტა ხანში. ეს ჩვენი ტატ
раз болу да მიტარბიზზე გადასასვლელი. აი ტრასა ზოთის. ალე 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 Geofrisky Pro Team. Მოგეთ მიტარბიდან ჩამოვედით და ახლა მივდივართ ზევით კოხტისკენ. ო, იმიტომ რომ ლეგენდის თანახმად იქ უკეთ ეს სასრიალო. ლეგენდის რა ბექამ დამირეკა წეღან. სკიტურით არისო ეგ წამოსული და სრიალებს თელი დღე კოხტაზე და ნახოთ ერთი რა უსწორდება ეგეთი. ძალიან მაინტერესებს. Patara bici gaige, raz geubnebian. Patara bici nu kachau, ra. Rafer. Gavo. Chaiche. Ja, nu chiu. Ha, nu kachau, ra bici. Nice. Салом. Хо-хо-хо-хо. Ха. Звели дро. О, шен. Молодец. Эк трики იყო, раме сва არ გეკონ. ეგეთ მომენტებში მახსენდება ერთი ფრაზა. If you cannot play, shut up and play, motherfucking, ah? Salamon bitch, блядь. Кохтис сквади. შეიძლება ეგრე მოგვიყვა. Кохтас сквади. Кохтас сквади. Кохта копция сквади. მე ვიწევ ზევით. სო, წავიდა. მიყევი და გაი მეორეო, ეგრე მითხრა ბეკ. მიყვევი და ვიმეორე. მეტი არ დაილეც. როგორ იყო გამომყევი და გამეორეო? ვიცოდი რაზეც ამირებდი. ალე სალამან ვიჩ გზას მიუყვები. ვაში. სადამ და მიუყვები გზას. აა! ნოტები და
Ააჩო აღადაობა არ გადგავაჩი დავინან რომ ფეხები ქონდა გაქვავებული არ მაგას არა ცოტა მარცხიდან თუ გახვალეს? აი წამო ცოტა მარცხიდან. გავ, გავ, გავ. აი იქიდან არის კაი შესასვლელი. აკეთ მოდით, აკეთ. უჰუ, ძალიან სველი თოვლია უკვე. ნამეტნავი სველი თოვლია. ისეთი რომ ვიძირებით და მძიმდება. ალე, ალე, ალე. Ale. გამოვედით. მოკლედ ახლა წავალ სახში. ცოტა ხანი დავისვენებთ და მე საღამოსკენ გამოვალთ ისევ და შევხედოთ რისი გაკეთება შეიძლება გამის ბაკურიანში. ეს არის ნეტარება, როდესაც მთელი დღის განმავლობაში არაფერი არ გიჭამბია. ქშიაკვდებით სამივე. მე თამამებ. მიდივართ ახლა სადმე საჭმელად და მე რო ფიქრობთ, რომ პარკისკენ გავიდეთ, სადაც სავარაუდოდ ანციგებს, ანციგურებს შეიძლება გამოვკრათ ხელ ფეხი. ნახოთ რა გამოვიდა. ოთხი ვარ და ერთი ოთახი არის ხარ ისაცული ხარ ჩორის სურინის სასტრაფო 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 სამეფო აპარტამენტი გვაქიმენა ოთხ კაცაღებული თავისი ლუქსი ჯაკუზი ერთი აი ცხოვრება თუ გინდა ჩემოდით გესტუმრეთ მენა ერთი ცოტა ხნისი კუბაში იყო იგულავა და რო ჩამოვიყალი აქ და ატირდა ის საკუთრად დები ახლა ეს ყველაფერი ლოქში რომ ხდება აი კივილა კივილას ზედმეტი ალკოჰოლური თრობა აწუხებს მე როგორ აი ნახე არ გავარდა? ადი არ გეყო შენ? მან ერთი გოჩი რამდენია? ტყუები დევს ნახე. მაგას ავტობატი ესროლე თუ რამე. ასე არ გარდაიქი. კი, უშენ გარდაო? არა ბიჭო, რა ფხიზელი ვერ ვარ თან, ნასრალი გავს. ორი გავს ნასრალი.
მიდი ახლა გო. ერთი წავაქციე. კონდახითაც მოსულა ხო ისე? ია! აუ, არ იწლება. უკან მიდიო, ცოტა ვარდება. გასამებული იყო უეჩორი და. ყველას გავარტყი. ყველას გავარტყი და გიგე. რამდენი უნდა დააგდო რომ რამე მოიგო? ისე ზურგარტი იმას აგდო. ბევრივი არის ცოტა მივაგენით. ციგებს. ჰედრო გაგე. შესაბამისად აგე თაუნამ გადაგვიხადა მე და ბექას ციგის ფული ბავშვები გაერთეთ ხოლო და მე აქ თავალ დაგელოდები. ბავშვები მიდით იგულავეთ. მოკლედ სრიალი კი გვეხერხება, მაგრამ სროლა არა და რაც შეუძლებით ეს პატარა ვირთხა წამოვიდეთ, მეტი ვერაფერი, ორმა კაცმა. სამწუხაროდ მეტი ვერაფერი, ბოდიში ჩვენ არ შეგვიძლია. აი წავედი. დავიღალეთ სიმართლე რა გითხრა? ხო, თუ არ? არა. მივიწევთ ახლა სახლს. უკვე გვიანიც არის. დავიძინებთ და ხვალ არის ჰაუმრანის შეჯიბრი Red Bull-ის. საინტერესო იქნება. იქნება მანდ მაინც რამენაირად გაგვიმართოს. Ну შანსები თითქმის არ მაქვს, იმიტომ რომ ბევრი ფაქტორი არის მაგისთვის. რომ მოვიგოთ, მაგრამ ნუ თავი არა იასნა მონაწილეობა ახლა. გამარჯვება ხვდებით ისეთ მეორე ხარისხოვანი რა არის. ხოდა დაელოდეთ ხვალინდელ დღეს. ალბათ ხვენით. აიცა.